გრიპი არის პოტენციურად სასიკვდილო დაავადება, იმიტომ რომ ყოველწელიწად მსოფლიოს მასშტაბით უამრავი ადამიანი იღუპება გრიპის ვირუსით და მისგან წამოსული გართულებებით, როგორიც არის მაგალითად ფილტვების ანთება, ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გართულება. შესაბამისად, ეს არ არის ასე თქვა ესეთი ხელწამოსაკრავი დაავადება, რომელიც შეიძლება თქვა, რომ ესე მარტივად და ლაითად ასე თქვა შევხვედოთ. თუმცა აცრასთან, როგორც გრიპის აცრასთან, როგორც ზოგად აცრასთან არის ძალიან ბევრი მითი და დაკავშირებული, რომელსაც არანაირი სამეცნიერო არგუმენტი ან რეალობა არ გააჩნია საფუძვლად. ერთ-ერთი მითი არის ის, რომ ვაქცინა არ არის კარგი, ვინაიდან ყოველწელს უშვებენ, მაშინ რატომ უშვებენ ყოველწელს ამ ვაქცინას. ასევე არის ერთ-ერთი გავრცელებული მითი ის, რომ შეიძლება ვაქცინით გრიპი დაგვემართოს, რაც ასევე არ შეესაბამება სიმართლეს და ყველაზე ხშირად არის ხოლმე იმაზე კამათი, შეიძლება თუ არა ავწრათ ორსულები და ბავშვები, შეიძლება და მეტიც პირველ რიგში ორსულები, ბავშვები და მოხუცები უნდა ავწრათ, იმიტომ რომ ისინი არიან ყველაზე მოწყვლადები, როგორც წელამ თქვით, უფრო მაღალი რისკის ქვეშ არიან, რომ გრიპის გართულებები დაემართოთ, შესაბამისად მათთვის არის პირველ რიგში რეკომენდირებული.